Ახალი ექვს ბრუნდება პირდაპირ ეთერში ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის ლიდერი გიორგი თარგამაძე ჩუღურეთის მაჟორიტარობის კანდიდატ კახა ბასილიასთან ერთად ცოდნე დადიანის ქუჩაზე მდებარე ერთ-ერთ ავტოგასამართ სადგურზე მივიდა და მანქანის გარეცხვაში მიიღო მონაწილეობა. მაღალი გადასახადის გამო ავტოსამრეცხაოებს მუშაობა უჭირთ, რაც თავისთავად მათ შემოსავალზე აისახება, განაცხადა თარგამაძემ. შეხვედრის ადგილად ავტოსამრეცხაო სამორჩევა წყლის გაძვირებულმა ტარიფმა განაპირობა. საქართველოში მცირე ბიზნეს განსაკუთრებით, აი თუნდაც ესეთი ტიპის სამრეცხაოებს ძალიან უჭირთ იმ მაღალი კომუნალური გადასახადების გადახდა, რომელიც დაწესებული არის ელექტროენერგიაზე, გაზზე და წყალზე. დღეს წყლის გადასახადი კომერციული ფასი ფაქტობრივად 4-ჯერ არის გაზრდილი ბოლო ხანებში თბილისის მასშტაბით. ანალოგიურად მძიმე ვითარება არის ქუთაისში, ბათუმში და სხვა ქალაქებში. ეს პრობლემები რაც ჩუღურეთის რაიონს აწუხებს, ეს არამატო ჩემთვის ნაცნობი, არამედ ყოველდღურად მაქვს მათთან შეხება და ეს პირველი ჩვენი პროგრამა რაც იქნება, ეს არის სამართლიანი ტარიფები, სამართლიანი გადასახადები, რომელიც ესე მძიმე თვითათ აწეს ჩვენ მოსახლეობა, ჩვენ ჩუღურეთის მაცხოვრებლებს. ჩვენი პროგრამით მინიმუმ ეს იქნება განახევრება აი ამ ტარიფების. დღესვე გიორგი თარგამაძე და ქრისტიან-დემოკრატების გლდანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ინგა გრიგოლია მოსახლეობას შეხვდა და მათ პრობლემებს გაეცნო. მოსახლეობის უმთავრეს პრობლემას წყლის არ ქონა წარმოადგენს. ადგილობრივების განცხადებით წყალი რამდენიმე დღეში ერთხელ მიეწოდება, ამასთან წყალი დაბინძურებულია და უკანზე ნაგავი მოყვება. გიორგი თარგამაძემ და ინგა გრიგოლიამ თავად მოინახულეს ის ავზი, საიდანაც სოფელ გლდანის მოსახლეობას სასმელი წყალი მიეწოდება. როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ახალი ქალაქების მშენებლობაზე, თავისთავად შენებაში რა თქმა უნდა ცუდი არაფერია, მაგრამ ფული თუ კი გააჩნია სახელმწიფოს, ან თუ კი საინვესტიციო რესურსი გააჩნდა ქვეყანაში, პირველ რიგში უნდა მოვაწესრიგოთ ეს ინფრასტრუქტურა, რომ არა კომპიუტერში, არამედ რეალურად ჩვენს არსებულ ქალაქებში, არსებულ სოფლებში და მათ შორის გლდანში ცხოვრებ მოსახლეობას 21 საუკუნის ქალაქში კონდეს წყალი. 10 დღე ისე გადის, რომ 1 საათითაც შეიძლება ვერ მიიღონ წყალი და ურიკები და ბოთლებით ეზიდებიან. მოიხსნა სააკაშვილმა თავისი ვარდისფერი სათვალე, რეალობა შეხედოს თვალებში, მილიარდების გადაყრა ნუ დაგეგმა და ნუ განახორციელებს რაღაც არარსებული ლაზიკას პროექტისთვის. წამოვიდეს აქ, ხალხს მილები გაუყანოს, წყალი მიაწოდოს, ტარიფები გაუიაფოს და მე ვილაპარაკოს იმაზე, რამდენად წარმატებული იყო მისი რეფორმები ამ ქვეყანაში. წყალი არა გვაქვს და როცა გამოუშვებენ, ის რა წყალია? მანკოდის წყალი მოდის, აქეთი ქითარ წყავენ ხალხს. აი წყალი იყო წინათა და არ საშიშია იმის ძალევა.